მსოფლიოში ყველაზე ტრენდული სათამაშოები დაემატა უზარმაზარ კოშკს. ახლა გავხსნა და ვნახოთ შიგნით რა დევს და როგორი სათამაშოებია. ძალიან მაინტერესებს. დავიწყეთ. აი ერთი სული მაქვს, როდის ვნახავ. ის ვინ არის? ამ სათამაშოებზე მაქვს ძალიან ბევრი ვიდეო ნანახი TikTok-ში. ამას უყურეთ რანაირი სათამაშოა და თან როგორი საყვარელი სათამაშოა. რაღაცა უცნაურია. კომენტარებში დაწერეთ რა გსმენიათ ლაბუბუს შესახებ. ან ვიდეოები თუ შეგხვედრიათ TikTok-ში. მე ძალიან ბევრი, ძალიან. შემდეგი. ისევ ლაბუბუ! რა თქმა უნდა! თქვენ ვერც კი წარმოგიდგენიათ, რამდენად პოპულარულია ის სათამაშო მთელ მსოფლიოში და როგორი ძვირია. ლაბუბუ უყვარს ყველას და ყველგან არის, ძალიან ტრენდულია. ესე ულამაზესად გამოიყურება მეორეზე ძალიან საყვარლად აცვია, რაღაცნაირი სათამაშოა, საყვარელი. და ყველაზე დიდი პლუსი რა აქვს, იცით? ესეც კონციალებია და შეგვიძლია ჩანთებზე ან ნებისმიერ რამეზე ჩამოვკიდო. ამას ჩანთებზე ჩამოვკიდებ. ძალიან საყვარელია. სხვათა შორის ძალიან ბევრ ადამიანს უკიდია ესეთი ლაბუბუები ჩანთებზე ან უფრო დიდებიც. დაიმახსოვრეთ ლაბუბუს სათამაშოები ამოდის დიდ კოშკში.